საღამო მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით და მოგეკითხავთ ყველას დიდი სიყვარულით. უღრმესი მადლობა ყველას ჩემო ძვირფასებო. თქვენთან მოვედი ახლა ესეთი საჯარო თემით. დასხედით, მოეწყოთ, განეწყოთ და ნახოთ ახლა რა უნდა იცოდეთ ახლა და ამჟამად. არაფერი არ ჩაიფიქროთ სხვა, უბრალოდ რა უნდა იცოდეთ, ის რაც არ იცით და უნდა იცოდეთ. ის უნდა იცოდეთ, რომ რაშიც ეჭვი გეპარებოდათ, რაც გეგონათ დაკარგული. ბევრს შეიძლება ძალა გაქვთ დაკარგული, ბევრს ენერგია გაქვთ დაკარგული, რესურსები გაქვთ დაკარგული, მეგობრებო, ზოგმა სიმდიდრე დაკარგეთ, ზოგმა დრო დაკარგეთ, როგორც საუბრობს კარტები, ზოგმა თავდაჯერებულობა დაკარგეთ, მეგობრებო, წარმატებები დაკარგეთ, შეხვედით მთვარეში, ყვავებში, ის რაც ტკივილს გაყენებთ. მეგობრებო, აი ეს ყველაფერი დამთავრდა. ის რომ თქვენ მოგეცემათ მოტივაცია, თქვენ მოგეცემათ ყველაფერი, რაც წართმეული და დაკარგული გქონდათ. ყველაფერთან შეეხება ეს. ის რომ პროგრესზე წახვალთ, ის რომ მოტივაცია მოგეცემათ, ის რომ დაიჩემებთ, ის რომ დაიჟინებთ, ის რომ კონკრეტულად მეგობრებო, მოკლედ გამოთქვამთ საკუთარ თავთან სურვილს, რომ დაამთავროთ ყველაფერი ცუდი, ნეგატიური. კიდევ ბევრი მოკიდებთ თქვენ საქმიანობას ხელს. ბევრი გადაწყვიტავთ რაღაცა დაასრულოთ, ბევრი რაღაცას დაიწყებთ. ბევრი აი მოტივაციას მიიღებთ. ეს თუ შეეხება პარტნიორს, პარტნიორიდან შეტყობინებას მიიღებ. კიდევ რას მეგობრებო? თავდაჯერებულობა შეიძენთ. კიდევ ეს ყველაფერი დარჩება მოგონებებში, წარსულში. ის, რასაც იხსენებთ წარსულზე, ის, რაც დიდ გულის ტკივილს გაყენებდათ, ეს ყველაფერი დარჩება ისევ წარსულში და დასრულდება, მეგობრებო. კიდევ რა უნდა იცოდეთ? ხო, აი, კარტის დასტური რომ კი. ასე იქნება. ეხლა მინდა ვკითხო, რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში? კიდევ რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში, მეგობრებო? რა არის ის, რაც შემოდის თქვენ ცხოვრებაში? ნუ ეს გავიგეთ. რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში? ბრძოლა იმედისთვის, ბრძოლა გადარჩენისთვის, ბრძოლა მომავლისთვის. რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში და აი თქვენ ცხოვრებაში შემოდის ნათება, აი რაღაცის დაწყება, რაღაცის აღნიშვნა, რაღაცის აი ბრძოლა. რა ბრძოლა? რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში? გადაყენებდათ დიდ ტკივილს, მეგობრებო. თქვენ რაღაც ძალიან წარსული გაყენებდათ დიდ ტკივილს. ანუ ის შემოდის, რომ ეს ყველაფერი, მეგობრებო, რჩება წარსულში, აი ეს ყველაფერი და თქვენ არაფერი ჯერ არ იცით. რაც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ჯერ თქვენ არაფერი არ იცით და ვერ წარმოგიდგენიათ. კარტიც მეუბნება, რომ არ გითხრათ. მე მაინც გეტყვით. ეხა გავრისკა და მაინც გეტყვით. ამ კარტით თუ არ გეტყვით, ტრანსფორმაცია გაქვთ. ამ კარტით თუ არ გეტყვით, მეორე კარტით გეტყვით, მეგობრებო. ერთი წუთით დამელოდეთ. რადგან ეს კარტი არ გვეუბნება რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში და არ უნდა იცოდეთ, აი ამით გეტყვით. რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში? გაურბიხართ რეალობას. ის, რასაც გაურბოდით. რას გაურბოდით, მეგობრებო? ბლოკებში აყენებდით საკუთარ თავს. ცუდი ფიქრებით ბლოკავდით თქვენს მომავალს. რა არის ის, რაც შემოდის თქვენ ცხოვრებაში? რაღაცაზე ხართ დამოკიდებული. ვიღაცაზე ხართ დამოკიდებული და ვიზეც ხართ დამოკიდებული, ეს ადამიანი შემოდის ცხოვრებაში. მაგრამ კარგი გაგებდით უყურეთ, ეს ადამიანი მოდის ისევ მეგობრობით. ეს ადამიანი არის ის, ვის თქვენგან გაიქცა. ეს ადამიანი არის ის, ვინც თქვენზე მოჯაჭვულია. მოდი ასე ვიტყვი, ზუსტი პასუხი იქნება ეგ. ეს ვინც წავიდა თქვენგან და ვინც თქვენზე მოჯაჭვულია, ეს ადამიანი თითქოს მეგობრულად ბრუნდება თქვენ ცხოვრებაში. კიდევ იმედით, გაგებით, ნდობით და კიდევ ხო, აი მეგობრობით, აი რა მოდის. ბრუნდება თქვენთან, რადგან თქვენი ამის დიდი სურვილი აქვს. ძალიანაც კარგი. კიდევ რა?
კიდევ რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში? ამ ადამიანთან ურთიერთობას გააგრძელებთ და ეს ურთიერთობა იქნება ჩემო ძვირფასებო, აი ესეთი სიახლოვე. კიდევ რა? კი, აი ახლა არ დამიწეროთ რომ არ ვაპირებ და არც მინდა და არც ველოდები და აი ეს თქვენი მხრიდან იქნება ეგოისტობა. ახლა რასაც მე აქ დამიწერთ მსგავს თქვენ. ეს იქნება თქვენი მხრიდან ეგოისტობა. აქამდე თუ იყო თქვენი პარტნიორი ეგოისტი, ახლა იქნებით თქვენ ეგოისტები. მეგობრებო, ასე რომ არ დაწეროთ. ხო, აქედან გაფრთხილებთ. ხო, ეს არის სიყვარული. რა ვქნა? ამ ფერიც როგორიც არ უნდა იყოს, აი ესეთი სიყვარული მოდის თქვენ ცხოვრებაში. თუ ბრუნდება თქვენ ცხოვრებაში და თქვენ ეს არიცით. კი, კონტაქტი, სიახლოვე, გრძნობები, აი რაღაც ნდობა, თქვენს შორის ჩნდება ნდობა. ანუ ეს ადამიანი მოიპოვეთ თქვენს ნდობას და ამ ჩაკეტილ გულის კარებს გააღებს. კიდევ რა? ამ დაკეტილ საზღვრებს გააღებს. კიდევ რა? აი ხელფეხშეკრულები რო ხართ. ყველაფერი ზედაპირულად რო გიგონიათ, რომ ზედაპირულია არა, გული გაქვთ დამძიმებული თქვენ ამის გამო. დასრულდა ეს ყველაფერი. აი ეს ყველაფერი რა არიცით, რომ ეს არის დასასრული და ეს ადამიანი მოდის პატიებით. ეს ადამიანი მოდის აი როგორ იცით, ძალიან სინანულით. კი, მოდის მამაკაცური საქციელებით, ქალბატონებო, ჩემო ლამაზებო. აი თქვენთან მოდის ბოდიშის მოხდით. ეხლა კიდე გავიმეორებ, არ მჯერაა და ის ბოდიშის მომხდელი არაა და არასდროს მოუხდია ბოდიში და ასე და ისე. თქვენი ჭირიმე, ჩემო გოგოებო და აი ძალიან გაფასებთ ყველას. მე რასაც ვხედავ აქ, იმას ვსაუბრობ. ეს სიზმარი არ არის. ეს ადამიანი მოვა შეცვლილი, მოვა ბოდიშებით, მოვა რომ აპატიოთ, ბრუნდება. მოკლედ ეს ადამიანი ბრუნდება ძალიან ისე თავისი იმით, რა ქვია კი, როგორც წავიდა ერთხელ, ისევე ბრუნდება უკან. ამ ადამიანმა შეხედა სიმართლის თვალებში და მიხვდა, რომ უთქვენო ძალიან ცუდათაა, გამოუვალ სიტუაციაშია, სიკვდილიც ბევრჯერ უნატრია, შეპყრობილია თქვენით, კი ძალიან იზიდავთ ამ ადამიანს, ძალიან დამწუხრებულია თქვენით და მოკლედ ამ ადამიანს უნდა რომ ის რაც ჩანაფიქრები აქვს თქვენთან დაკავშირებით აიხდინოს. და იმის იმედი აქვს რომ თქვენ გაუგებთ. თუმცა გააზრებულად მოდის, გაგებით მოდის და გამოღვიძებით მოდის. კი მოდის. მოდის მეგობრებო. კიდევ რა უნდა იცოდეთ? რა უნდა იცოდეთ და ის უნდა იცოდეთ, რომ ძალიან ცუდათაა უთქვენოთ. რაიმე რა ვქნა, ძალიანაც კარგია, მაგრამ მოდის კი. აი გითვალთვალებთ. აბა თუა თქვენი პარტნიორი ესეთი, მორიჟო, დამალული უყვარს ყოველთვის ასე ფარული აკაუნთებით, აი განსხვავებული მეთოდებით ყარაულობთ, გითვალთვალებთ. კი, ეს ადამიანი ესეთი პროფილი აქვს. თუა თქვენთაგანის რომელიმეს თუ გავს რიჟიკა მაპატიეთ, მაგრამ კი ესეთი მაღალი შთაბეჭდილებას მიტოვებს, მაღალია ეს ადამიანი, სუსტი მხარბეჭიანი, კუნთიანი და კი თქვენ შორის უკვე ეს უკვე მოხდა. ეს ისკრა უკვე თქვენ შორის მოხდა, მეგობრებო, ასე რომ კი ეს ადამიანი თქვენთან არ იმყოფება, მაგრამ თქვენთან ოჯახი უნდა. კი, ძალიან ცუდათაა უთქვენოთ, ასე რომ ელოდეთ მისგან კი, დაბრუნებას. ამ ადამიანს უნდა ოჯახი თქვენთან და ამ ადამიანს უნდა ბავშვიც თქვენგან. კი, ეს უნდა. ვისაც ამის შესაძლებლობა არ გაქვთ, მაშინ რაღაც უნდა რომ საერთო გქონდეთ. კიდევ რას გვეტყვის ორი კარტი? ბატონო, მეც აღარ გავაგრძელებ. კი, ეს არის გაგრძელება, დაბრუნება, ეს არის დუშევნა ესილი სულიერად ამაღლება და სულიერი გაგრძელება. ელოდეთ ამ ადამიანიდან ყველაფერ ამას მე კი გელოდებით კომენტარებში. მშვიდობიანი ღამე ყველას, ჩემო ძვირფასებო, ასე რომ დროებით.